საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვისა და რეალიზების მიმართულებით მრავალი გამოწვევაა. განსაკუთრებით აღსანიშნავია გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება. ეს ორი ძირითადი და ფუნდამენტური უფლება წარმოადგენს დემოკრატიული საზოგადოების ერთ-ერთ მთავარ ქვაკუთხედს და როგორც საზოგადოების მთლიანად, ასევე თითოეული ინდივიდის თვითრეალიზების ერთ-ერთ მნიშვნელოვან წინაპირობას. შესაბამისად, არსებითია ამ უფლებების მარეგულირებელი კანონმდებლობის საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობა, ასევე არსებული სამართლებრივი ნორმების პრაქტიკაში სათანადო და ეფექტიანად აღსრულება. ახლახანს გამოიცა CSO მეტრის ანგარიში, რომელშიც შეფასებულია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების საარსებო გარემო 2021 წლისათვის, რომელიც მომზადდა სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტის ჩართულობით. ანგარიში მათ შორის შეფასებულია გამოხატვისა და შეკრების თავისუფლების მიმართულებით არსებული მდგომარეობა სამოქალაქო საზოგადოებისთვის, უფლებათამცველებისთვის, აქტივისტებისთვის და მედიის წარმომადგენლებისთვის. საგულისხმოა, რომ კულობრივი თვალსაზრისით განსაკუთრებით პრობლემურად შეფასდა ამ ორი უფლების პრაქტიკაში რეალიზება. ზოგადად, გამოხატვის თავისუფლების მარეგულირებელი კანონმდებლობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს და რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე პროგრესულად მიიჩნევა. ამას ასევე ხელი შეუწყო საკონსტიტუციო სასამართლოს კარგად დამკვიდრებულმა პრაქტიკამაც. კანონის თანახმად, ყველას, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, აქტივისტებს, უფლებათამცველებს აქვთ უფლება თავისუფლად ისარგებლონ გამოხატის თავისუფლებით, როგორც ონლაინ, ასევე ფიზიკურ სივრცეში. თუმცა ამ უფლების სათანადოდ რეალიზება პრობლემურია მოწყვეტილ ჯგუფებისთვის, განსაკუთრებით ლგბტ პირების, აქტივისტების და მათი მხარდამჭერების შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გამართული არის კანონმდებლობა გამოხატვის თავისუფლების მიმართულებით, საგულისხმოა, რომ ზოგიერთი სამართლებრივი ნორმა და საკანონმდებლო წინადადება არის ფართო, ორაზროვანი, არ არის მკაფიოდ ჩამოყალიბებული და შეიცავს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის რისკებს. ამასთან მიმართებით, ხასგასასმელია მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში და ბავშვის უფლებათა კოდექსში არასრულწლოვანი ბავშვის მავნე ზეგავლენისგან დაცვის შესახებ შესრული ცვლილებები. ეს რეგულაციები პრობლემურია, რადგანაც კომუნიკაციების კომისიას ანიჭებს ფართო უფლებამოსილებას თავისი სუბიექტური შეხედულებისამებრ გადაწყვიტოს, თუ რა შინაარსის კონტენტი შეიძლება გავრცელოს მაუწყებელმა. ასევე აღსანიშნავია პარლამენტში შესული კანონპროექტის საარჩევნო კოდექსში და მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით. კანონპროექტი კრძალავს საარჩევნო კამპანიის დროს პოლიტიკური რეკლამის განთავსებას, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს უარყოფითი დამოკიდებულების შექმნა სხვა პოლიტიკური პარტიის ან კანდიდატის მიმართ. აგრეთვე არაპროპორციულად ერევა მედიის საქმიანობაში, ვინაიდან მაუწყებლებს აკისრებს პასუხისმგებლობას პოლიტიკური რეკლამის შინაარსთან დაკავშირებით. ეს რეგულაცია ამცირებს ქვეყანაში გამოხატვისა და მედიის თავისუფლების დაცვის მაღალ სტანდარტს, უფრო მეტიც, ტერმინი ნეგატიური დამოკიდებულება არ არის ნათელი და განჭვრეტადი და შეიცავს ზოგად ორაზროვან, ბუნდოვან ფორმულირებას, რაც ქმნის ტერმინის გამოხატვის თავისუფლებით დაცულ სფეროში არაკონსტიტუციური ჩარევის რისკს. გამოხატვის თავისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ასპექტი არის მედიის თავისუფლება. საგულისხმოა, რომ მედიის თავისუფლებისთვისაც კანონმდებლობა არის გამართული და უზრუნველყოფს მედიის პლურალისტური გარემოს შექმნას. ამასთან, მიუხედავად იმისა, რომ მედიის საკანონმდებლო ბაზა იძლევა გამოხატვის თავისუფლების უზრუნველსაყოფად მყარ საფუძველს, ჟურნალისტების მიმართ მუქარი შემთხვევები და თავდასხმის შემთხვევები, მსგავს მოვლენებზე არაეფექტიანი და დაგვიანებული რეაგირება და ამ საქმეების შესაბამისი გამოძიების არაეფექტიანობა სერიოზულ შეშფოთებას იწვევს გამოხატვის თავისუფლების მდგომარეობასთან დაკავშირებით საქართველოში. ტოლერანტული, შემრიგებლური პოზიციის ხელშეწყობის და ადვოკატირების ნაცვლად ხელისუფლება და მაღალი თანამდებობის პირები მედიას დისკრიმინაციული მოპყრობითა და აგრესიული რიტორიკით პასუხობენ გარკვეულ შემთხვევებში. განსაკუთრებით აღსანიშნავია 5-6 ივლისის მოვლენები, როდესაც 50-ზე მეტ ჟურნალისტს და მედიის წარმომადგენელს თავს დაესხნენ ძალადობრივი ჯგუფები, რომლებიც გუშაში გამოვიდნენ თბილისში პრაიდის აქციის საწინააღმდეგოდ გასაპროტესტებლად. სახელმწიფომ არ შეასრულა ამაზე დაკისრებული პოზიტიური ვალდებულებები, რადგან არ უზრუნველყო სათანადო საპოლიციო ძალების მობილიზება, სათანადო რაოდენობის საპოლიციო ძალების მობილიზება, ძალადობრივი ქმედებების პრევენცია და მათზე დროული რეაგირება. სახელმწიფომ გამოძიება 5-6 ივლისის ძალადობრივ მოვლენებზე დაიწყო, თუმცა ამ მოვლენებზე, ასევე 2019 წლის 21 ივნისის საპროტესტო აქციის დარბევისას დაშავებული ჟურნალისტების საქმეებზე გამოძიება არაეფექტიანი აღმოჩნდა.
აგრეთვე ფიქსირდება პრობლემური მიდგომები კრიტიკული მედიის მიმართ, საგადასახადო კანონების შერჩევითი აღსრულების და ასევე კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე. მიუხედავად იმისა, რომ კანონის თანახმად კომუნიკაციების კომისია ფორმალურად დამოუკიდებელია პოლიტიკური ან სახელმწიფო გავლენისგან, მას მუდმივად აკრიტიკებენ მისი გადაწყვეტილებების გამო. მედია ექსპერტების მოსაზრებით, კომისია ბოლო რამდენიმე წელია გარკვეული პოლიტიკური ინტერესების სასარგებლოდ ცდილობს დამოუკიდებელ და კრიტიკულ მედია საშუალებებზე ზემოქმედებას. ერთ-ერთი ასეთი თვალსაჩინო მაგალითი ეხება კომისიის მიდგომას უხამსობასთან დაკავშირებით. მარეგულირებელმა ორგანომ მედია საშუალებებს მოუწოდა არ გადაეცათ უხამსობის შემცველი გადაცემები და გააფრთხილა, რომ გამოიყენებდა კანონით დადგენილ უფლებამოსილებას. კომისია ამტკიცებდა, რომ მას აქვს უფლება დაარეგულიროს ნებისმიერი გადაცემის შინაარსი, რომელსაც შეიცავს უხამსობას. თუმცა ასეთი ინტერპრეტაცია არ გამომდინარეობს არც მაუწყებლობის შესახებ კანონიდან და არც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან. მიუხედავად ამისა, კომისიამ გამოიყენა ეს ფართო განმარტება ერთ-ერთ კრიტიკულ მედია საშუალებაზე გაშვებული სიუჟეტის ცენზურის მიზნით. შეკრების თავისუფლების მიმართულებით არაერთი გამოწვევაა, როგორც უკვე ახსენე, ეს ძირითადი უფლება წარმოადგენს გამოხატვის თავისუფლების გაგრძელებას და გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით და სხვა საკანონმდებლო აქტებით. საქართველოს კონსტიტუცია უზრუნველყოფს ყველა საჯაროდ მშვიდობიანი შეკრების უფლებას. კონსტიტუცია იცავს როგორც დაგეგმილ, ისე სპონტანურ შეკრებებსა და დემონსტრაციებს. კანონი კი განსაზღვრავს, რომ ის იცავს შეკრებებს როგორც შიდა სივრცეებში, ისე გარეთ. კანონი კონკრეტულად არ არეგულირებს სპონტანურ შეკრებებს და შედეგად გამოიყენება ზოგადი პროცედურული წესები, მათ შორის წინასწარი გაფრთხილება თუ შეკრება ტარდება სატრანსპორტო გზაზე ან აფერხებს ტრანსპორტის მოძრაობას. საგულისხმოა, რომ სპონტანურ შეკრებებზე არ უნდა ვრცელდებოდეს წინასწარი გაფრთხილება, ვინაიდან ეს არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. მიუხედავად ვენეციის კომისიის რეკომენდაციებისა, ცვლილებები სპონტანური შეკრებების შესახებ შეტყობინებებთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არ არის შეტანილი მანიფესტაციების შესახებ კანონში. ზოგადად შეკრებები და დემონსტრაციები ძირითადად მშვიდობიანი იყო საანგარიშო პერიოდში ბოლო ერთი წლის განმავლობაში, მაგრამ დაფიქსირდა შეკრების თავისუფლებაში ჩარევის მძიმე შემთხვევები სახელმწიფოს აქტიური ჩართულობით, პირდაპირ ჩარევით, მომიტინგეების დაკავებით და მათ მიმართ არაპროპორციული ძალების გამოყენებით. ასევე სამართალდამცავი ორგანოების უმოქმედობით, ძალადობრივი ქმედებების პრევენციისა და აღსაკვეთად. მაგალითად, ერთ-ერთ აქციაზე სახელმწიფომ გამოიყენა წყლის სწავლი მათ შორის შეკრების მშვიდობიანი მონაწილეებისა და მედიის წარმომადგენლების მიმართ. კიდევ ერთი სისტემური გამოწვევა დემონსტრაციის ფორმების შეზღუდვას უკავშირდებათ, მაგალითად, პოლიციამ აქციის მონაწილეებს პარლამენტის შენობის წინ ტროტუარზე კარვების გაშლის უფლება არ მისცა და ამ მიზეზით დააკავეს 20 აქტივისტი, რომლებიც ცდილობდნენ კარვების გაშლას. საგულისხმოა, რომ ტროტუარზე კარვის გაშლის უფლება შედის შეკრების თავისუფლებით დაცულ სფეროში და აღიარებულია როგორც საერთაშორისო სტანდარტებით ისე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკით. გარდა ამისა, სახელმწიფო გარკვეულ შემთხვევებში იყენებს რეპრესიულ მეთოდებს შეკრების მონაწილეების მიმართ, მაგალითად, ნამახვანი ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ მშვიდობიანი საპროტესტო აქციებთან მიმართებით დაფიქსირდა ასეთი შემთხვევები, როდესაც პოლიციამ საპროტესტო ადგილისკენ მიმავალი გზა ლითონის ბარიკადებით გადაკეტა, რამაც შეუძლებელი გახადა სხვა აქტივისტებისა და მოქალაქეების შეკრება. გარდა ამისა, პოლიციამ რიონის ხეობის მცველთა ნამახვანზე მდებარე კარვებიც დაშალა. განსაკუთრებით საყურადღებოა, რომ სახელმწიფო ჯერ კიდევ ვერ უზრუნველყოფს ლგბტ პირებისთვის და მათი მხარდამჭერი აქტივისტებისთვის შეკრების თავისუფლებით თანაბრად სარგებლობას. მიუხედავად ხელისუფლების თავდაპირველი განცხადებებისა, რომ ქვეყანაში შეკრების ორგანიზების უფლება ყველასთვის გარანტირებულია, ლგბტ აქტივისტები იძულებული გახდნენ გაეექმებინათ ღირსების მარში. რადიკალური, რელიგიური და ჰომოფობიური ჯგუფების პირდაპირი მუქარის მედიის წარმომადგენლებზე მასშტაბური თავდასხმის მოძრაობა სირცხვილიასა და თბილისის პრაიდის ოფისებში ძალადობრივი შემდეგ, რაზეც სახელმწიფომ სათანადო რეაგირება ვერ მოახდინა. ამის საპირისპიროდ სახელმწიფო მოხელეებმა კიდევ უფრო წაახალისეს ასეთი ძალადობრივი ქცევა დისკრიმინაციული კომენტარების გაკეთებით და ვარაუდით, რომ პრაიდის მონაწილეებმა უნდა გაითვალისწინონ უმრავლესობის შეხედულებები და თავი შეიკავონ პროვოკაციული ნაბიჯებისგან. რამდენიმე ცნობილმა პოლიტიკოსმა და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოუწოდა მსვლელობის ორგანიზატორებს და მონაწილეებს უსაფრთხოების მიზნით არ გაემართათ მსვლელობა რუსთაველზე. სახელმწიფომ ოფიციალურად დაიწყო გამოძიება ამ საკითხებთან მიმართებით, თუმცა პროკურატურას ჯერ კიდევ არ გამოუკვეთავს 5 ივლისის ძალადობრივი თავდასხმების ორგანიზატორებისა და იმ პირების ბრალი, ვინც საჯაროდ წაახალისა ძალადობა, მიუხედავად საჯაროდ ხელმისაწვდომი უამრავი მტკიცებულებისა.
ხშირია აგრეთვე აქტივისტების და აქციის მონაწილეების ადმინისტრაციული დაკავების შემთხვევები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში უსაფუძვლო და მიზნად ისახავს ხალხის შეკრებისაგან თავის შეკავებას. ასევე 2000 მაგალითისთვის 2019-2021 ივნისის ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქციის დროს პოლიციამ ადმინისტრაციული წესით 350 მომიტიგე და კავა. გარდა ამისა, გუმაჩი ნამახვამ ჰესის წინააღმდეგ გამართულ აქციაზე არაერთი მონაწილე ადმინისტრაციული წესით დააკავეს და ესეთი დაკავებები და ჩანმები ძირითადად გამომართლებელი იყო და მიზნად ისახავდა ხალხის შეკრებისგან თავის შეკავებას. როგორც ხედავთ, ამ ორი ძირითადი უფლების რეალიზების მიმართულებით ქვეყნაში საკმაოდ მრავალი გამოწვევა. შესაბამისად, სახელმწიფომ უნდა ეფექტიანი ნაბიჯები გადადგას მათ აღმსაფრთხოელად. პირველ რიგში მნიშვნელოვანია საქართველოს პარლამენტმა პატივის წეს გამოხატვის თავისუფლებას და თავიდან აიცილოს ისეთი ინიციატივების მიღება, რომლებიც მიზნად ისახავს ამ უფლების შეზღუდვას. აგრეთვე მნიშვნელოვანია შეიცვალოს ეროვნული კანონმდებლობა ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად და დარეგულირდეს სპონტანურ შეკრებასთან დაკავშირებული საკითხები. აგრეთვე არსებითია, რომ ძირეულად გადაიხედოს ადმინისტრაციულ სამართალდაყოთა კოდექსი, რათა აღმოიფხვრას გამომართლებელი ჩარევა მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის უფლებაში, მაგალითად პირთა დაკავება მათი მონაწილეობის აღკვეთის მიზნით შეკრებებში და ადმინისტრაციულ პატიმრობაში მათი დაყოლება სათანადო გარანტიების გარეშე. სახელმწიფომ ურყევად უნდა დაიცვას გამოხატვისა და მშვიდობიანი შეკრების უფლება, მშვიდობიანად მართო საზოგადოებრივი პროტესტი და განსაკუთრებით უზრუნველყოს მოწყობილ ჯგუფების მიერ ამ ძირითადი უფლებებით, გამოხატვისა და შეკრების თავისუფლებით შეუფერხებლად სარგებლობა. აგრეთვე მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისმა ორგანოებმა დროულად და ეფექტიანად მოახდინონ რეაგირება და გამოიძიონ მედიის წარმომადგენლების პროფესიულ საქმიანობაში უკანონო ჩარევისა და გადამეტებული ძალის გამოყენების ფაქტები, ასევე თუ ასეთი ფაქტები დაფიქსირდება, ფიქსირდება მაგალითად თავდასხმის, ძალადობის ან მუქარის ფაქტები დაფიქსირდება აქტივისტების მიმართ. იმეც გამოვთქვათ, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს ამ რეკომენდაციების შესრულებას და საქართველოს მოქალაქეებისთვის სრულყოფილად იქნება შესაძლებელი ამ დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობისათვის აუცილებელი და არსებითი უფლებების სარგებლობა, როგორიც არის გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება.